ბოლო პერიოდში საკმაოდ აქტუალური გახდა ეგრეთ წოდებული განტვირთვის დღეები. ადამიანები ორგანიზმის გასაწმენდად, ერთგვარი სიმსუბუქის შესაგრძნობად და რამდენიმე კილოგრამის სწრაფად დასაკლებად ამ მეთოდს ხშირად დაუფიქრებლად მიმართავენ. ენდოკრინოლოგი ლია ჯაში გვაფრთხილებს, რომ განტვირთვის დღეების მოწყობის დროს საჭიროა გარკვეული წესების მკაცრი დაცვა. ეს არის დიეტის ერთ-ერთი სახე, რომელსაც ძალიან ხშირად მიმართავს ისეთი ადამიანი, რომელსაც არ ყავს დიეტოლოგი. ან დაუშვათ არ მიუმართი ექიმისთვის და რაღაც თვითნებურად ახერხებს ამათოიმ რაღაცის მოძიებას, ეს იქნება ინტერნეტში, ეს იქნება მეგობრის, მეზობლის რჩევით. ან რაღაცა ეს ძალიან ცუდად აისახება შემდგომ ორგანიზმის მუშაობაზე. ზოგადად განტვირთვის დღე შესაძლებელია მოეწყოს, მაგრამ ამას არ უნდა ქონდეს ხშირი სახე. ძალიან ხშირია, რომ განტვირთვის დღე ასოცირდება შიმშილობასთან. ან რაღაც ერთი სახის მონოდიეტასთან, ესე ვთქვათ, პაციენტი ღებულობს ან ციციბურას დიდი რაოდენობით, ამას არქმევს განტვირთვის დღეს, ან ღებულობს რაღაცა სხვა პროდუქტს დიდი რაოდენობით, ამასაც ერქმევა განტვირთვის დღე, ან საერთოდ შიმშილობა. განტვირთვის დღეებში ადამიანის ორგანიზმი იმაზე ნაკლებ კალორიებს იღებს, ვიდრე ხარჯავს. ამ დროს აქტიურდება ნივთიერებათა ცვლა. ორგანიზმი იწყებს ენერგიის მოკლებას ცხიმის მარაგიდან და სტრესულ სიტუაციაში ვარდება. ამიტომ განტვირთვის დღეები არ უნდა მოვიწყოთ ხშირად. ზოგადად განტვირთვა ორგანიზმისთვის ცუდი ნამდვილად არ არის, მაგრამ ეს უნდა იყოს შეთანხმებული ძირითადად ექიმთან. უნდა იყოს გამოკვლეული სხვა ქრონიკული დაავადებები, ხო არ აწუხებს ადამიანს, ვინაიდან არ გარკვეული დაავადებები, რომლის დროს განტვირთვა საერთოდ არ არის მიზანშეწონილი, ვინაიდან გამოიწვევს ამათოიმ ქრონიკული დაავადების დეკომპენსაციას. განტვირთვის დღეებს ხშირად მიმართავენ ზედმეტი საკვების მიღების შემდეგ, თუმცა იმ შემთხვევაში თუ გასტრიტი გაწუხებთ ან დიაბეტი გაქვთ, მსგავსი ექსპერიმენტის ჩატარებას სპეციალისტები არ გვირჩევენ. ჩემი რჩევა მაინც უფრო იქნება იქითკენ, რომ მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ დავიცვათ ძირითადად სწორი კვების პრინციპები. ანუ რას ნიშნავს სწორი კვების პრინციპები? ეს არის აუცილებლად დღეში მინიმუმ 3ჯერადი კვება. ანუ უნდა იყოს კვებას ბალანსირებული, ეს უნდა იყოს საუზმე, სადილი და ვახშავი. და ბოლოს, განტვირთვის დღის მოწყობა არ ნიშნავს შიმშილს და აქვს უგუჩვენებები. ამიტომ თავარია შეძლების დაგვარად დავიცვათ სწორი კვების პრინციპი. სწორად გადავანაწილოთ მიღებული და დახარჯული ენერგია, ვაკონტროლოთ კალორიულობა. ამ წესების დაცვით ნორმალურ წონას შევინარჩუნებთ და განტვირთვის დღეებიც აღარ დაგჭირდება.